არა, ეს გოგო ძალიან მიშლის ნებებს რა. თან მევასება. ნუ ეს მაგის თაყვანისმცემლები ხო ცალკე თემა არის, მაგრამ არ ვიცი რა რეაქცია უნდა მქონდეს. ეს სათითაოდ ხო არ დავივლი და ხო არ დავაშორებ არა ამ თავის ვიღაცეებს რა. კაი რა სანდრო რა. ეგ არ არის სერიოზული ურთიერთობები, დაიკიდე. ხო, დაიკიდე კარგი არის ხო, მაგრამ რო ადიხარ საყვარელ ქალთან ერთად რომანტიულ ვახშამზე და ვიღაც სამი ტიპი რო იგიზის. ნუ კაი გავიგე ეს მაგისი მარადი ქმარი ხო რა როდესაც არის, მაგრამ ის ორი ტიპი რო გაიშლა. სამი, სანდრო. ჩემ მეზობელ ლუჩასაც უყვარს. ერთი ატალე მომეცი. აქედან დაიწყე. ლუჩა ვინ არის? არ ვიცი, სამი ვიღაც ტიპია ჩვენთან ეზოში დომინოს თამაშობს. კატო უყვარს რა. ყოველთვის ისე შორიდან პლატონურად. ახ ჩემო რა. არა, ის ორი ტიპი საიდან იშოვა რა? სანდრიკ, მაგას ქმრის შემდეგ სერიოზული შეყვარებული არ ყოფილა. დაელაპარაკე. კითხე ქალბატონს ერთი რატო არ არღვევს ურთიერთობას ამ თავის თაყვანისმცემლებთან. ო, აი დღეს ხვდები და დაველაპარაკები რა. თან ეს ეჭვიანობაც არ მევასება რა.